А შეგძლიათ უხერხო სიტუაციაში რომ ჩამაგდავთ? Чем насахში არ არის? ესე ქვია, რომ ყოფილიყავი 50 წლის, 40 წლის მაშინ კი. ეხლა? კარგი, შემეწობა. შეგძლიათ უხერხო სიტუაციაში რომ ჩამაგდა? აუ, მაგარი ტრაქტია, ძალიან მიდოდა რომ ხელი მომეწყა რომ ჩამოვიდეთ. Что? Да, я сейчас всех конкретно ситуацию сейчас сагаю. А им тебе мать. Как хоть ситуация сейчас нам чамагда? Ара. Что? Да, я рвар чеули, это сакти. Карги. Камерча, бац. А как зря ты как хоть ситуация сейчас нам чамагда? Вера. Что? А что? Нерде. Карги. Что? Ай, мне нам позитивный халхи мхбеба. გამარჯობა. შეგძლიათ უხერხო მდგომარეობაში რომ ჩამაგდოთ? ჩამაგდოთ? არა. რატო? არ გამომდის. კარგი, მადლობა. აა შეგძლიათ უხერხო სიტუაციაში რომ ჩამაგდოთ? არა, შემიძლია. რატო? აა გოგოებო, შეგძლიათ უხერხო სიტუაციაში რომ ჩამაგდოთ? შემიძლია. აბა მითხარ. აი თამეთ თანაც რო ხვდები რომ იდიოტურ კითხავს სამაი. ხედავ. უხერხულში? რანაირად? თუ შეგეძლიათ. გამოკვები ამ მაგამ სახში. მე თქვენი მეუღლე. რავი, არ არის პრობლემა. ხა? უხერხული ხო არის უხერხული? არა, ჩემ თან გონია იყოს უხერხული თქვენი მეუღლესთვის. ანუ შეიძლება მე და თქვენი მეუღლე დავმეკობდეთ კიდეც და არ მგონი, არ მარტო ვარ სახში და მაგით. აა თქვენ რა ჩავარდებით უხერხულ მდგომარეობაში ამ სიუჟეტს რა ნახავს? არანაირად. კარგი, მადლობა. ნახვამდის. დიდი უხერხო სიტუაცია. აა შეგძლიათ უხერხულ სიტუაციაში რომ ჩამაგდოთ? შეგძლიათ უხერხულ სიტუაციაში რომ ჩამაგდოთ? რა გინდა მითხარი? უხერხულ სიტუაციაში რომ ჩამაგდოთ? არა, მაგ თავშეკი მე გეთანხმები მაგ თავშეკი. გამარჯობათ. შეგძლიათ უხერხულ სიტუაციაში რომ ჩამაგდოთ? უხერხულ სიტუაციაში? აჰა. რავი, როგორ აბა? აი მე რა უხერხული. შეგძლიათ უხერხულ სიტუაციაში რომ ჩამაგდოთ? რატო? აი ესე დამავალო სამსახურიდან ასეთი გამოკითხვაო. ეს თარება უნდა გადადგეს. თარება შევეშოთ, კაცო, ეხა უხერხულ სიტუაციაში თუ შეგიძლიათ რომ ჩამაგდოთ? არა. არა. კარგი, დიდი მადლობა, ნახვამდის. მერე მეტყვიან. შეთავხედო შენ. უხერხულში კი არა, იმის ღირსი ხარ ეხა, ვიღაცა უხერხულში გადაგაყუდოს და რაღაცა.